საშუალება, რომ წლების მანძილზე რასაც მოცნებობდი, აი ეს განმეხორციელებინა ლაპარაკი მაქვს იმაზე, რომ მოვფერებოდი იმ ადამიანებს, ვისაც ძალიან დიდი დამსახურება აქვს ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის და არა მარტო ქვეყნის და ხალხის, არამედ ზოგადად მუსიკალური სამყაროს წინაშე და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. ეხლა მე მინდა რომ ვთქვა და არ შემიძლია ძალიან დიდი სიამაყით არ ვთქვა ჩემთან, ვინ არის სტუმრად ჩვენთან. ჩემი მეგობარი და მიკერძოებაში არავინ ჩამომართლებს იმას, თუ ვიტყვი ასე. ყველასთვის საყვარელი მომღერალი, ყველასთვის ძვირფასი ადამიანი მაია ჯაბუა და ძალიან დიდი მადლობა რომ ჩემთან ხარ. მაგრამ მე ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ იმ სიმღერის შესახებ, რაზეც ახლა ჩვენ უნდა ამბავი მოვყვეთ, ჯობია რომ ერთად მოვისმინოთ. მართლა ყველასთვის ძალიან საყვარელი და ძვირფასი კომპოზიტორის და მომღერალის ქალბატონი ნუნუ გაბუნიას საუბარი, რომელსაც მე ვესტუმრე სახლში და მოდი ერთად მოვისმინოს ჯერ რას ამბობს ქალბატონი ნუნუ, რა სწובה იმ სიმღერაზე, რომელიც აი ინტრიგა ჩავარდა, ვერ არ ვიცი რა სიმღერაა. რიგში ძალიან დიდი მადლობა გითხრათ თქვენი ულამაზესი შემოქმედებისთვის, თითოეული სიმღერისთვის, რომელზეც თაობები აღიზარდა და მე ერთ-ერთი წარმომადგენელი ვარ იმ თაობიდან, ვინც გემადლიერებით ერთ-ერთი მაინტერესებს ძალიან, თუნდაც ის, რომელიც ჩემს ბავშვობას უკავშირდება. ეს არის ლეგენდა თბილისზე. თუ შეიძლება მომიყევით აი ამ სიმღერის მეორე ლეგენდა, ხო, მეორე ლეგენდა. მედია კონგლიაშვილი მოვიდა ერთხელ ჩემთან, ჩემი მეგობარი, ძალიან გული მწყდება, რომ დღეს არ არის ჩვენ გვერდით. მითხრა, რომ დუეტისთვის მჭირდება სიმღერა. ეს სიმღერა უნდა და ხათუნა ხუციშვილისთვის და ნანა გელოვანისთვის. ხათუნა გიო ხუციშვილის და ნანა კიდე ბაჟული გელოვანის ქალიშვილი. მე ვთქარი, მაქვს სიმღერა დაწერილი, მაგრამ ტექსტი არა მაქვს მეთქი. უი, რას ამ დაურეკავ ახლა ბაჟული გელოვანსო და მოვა და ახლა მე დაწერсам იმას და მართა დაურეკა ცოტა ხანში რადიოში მოვიდა ბაჯულიც და შევედი სტუდიაში, მუსიკა მოვასმენინე. იქვე როიალთან დადგა, მოიღო რაღაც თავისი ბლოკნოტი და ჩად იქვე დაწერა, აი როიალზე ედო ეს ისა და წერდა 4 სტროფი იყო და მე მიცხრა. ისე ტექსტი დავწერეო, რომ მინდა რომ ამ სიმღერას ერქვას მეორე ლეგენდა. ძალიან ბევრი მღეროდა, მე და ნანული აბა სადაც კი მღეროდით ამ სიმღერას. მაგრამ ნუ ეს აი აქ რაღაც საქართველოსი დარჩა ესე. აღარ წელი მოდის რამდენიმე თვის შემდეგ გავხედე ტელევიზორს და მღერის პატარა ლამაზი გოგონა, დიდი თვალები, დიდი ლამაზი თვალები და მღერის ისე რომ ვიფიქე ალბათ ეს ბავშვი რა კი თუეტად არის ეს სიმღერა და მარტო მღერის. ნუ მღეროდა ისე რომ მართლა არ შეიძლებოდა რომ ვინმე სხვას შეელჩალა მისთვის ხელი და მეორე ხმა ემღერა მასთან ერთად. მინდა გავიხსენო რომ ვიყავი პირველი კურსის სტუდენტი, როცა დავიწყე რადიოს საბავშვო რედაქციაში მუსიკალური გადაცემების რედაქტორად მუშაობა. ნუ ძალიან მაინტერესებდა ჩემი ისა ეგ ჟურნალისტური რაღაც საქმიანობა მომეწონა. იქ დავდიოდი მუსიკალურ სკოლებში, უამრავი ნიჭიერი ბავშვი აღმოაჩინე. აი დამება და ასეთი იდეა, ამათი მეთი ალბათ. რო შემეკნა რაღაც აი ამ არაჩვეულებრივი ბავშვებისგან ანსამბლები, ერთი დაუკრავდა, მეორე იმღერებდა, მესამე კიდე რაღაც რომელიმე სხვა საკრავზე დაუკრავდა და სულ მალე დაიბადა მზიური. მეორე ლეგენდა, რომელიც თქვენი ანსამბლის წალობით მე ძალიან ბევრი სიკეთე მომიტანა. ალბათ იმ სიკეთის, რომელიც მე ოდესღაც გავაკეთე, თუმცა ბოლომდე ვერ მივიყვანე, მაგრამ ის უკან დამიბრუნდა. აი ასე იყო თურმე ამ სიმღერის ამბავი, მაგრამ მე მაინტერესებს ჯერ შენ იცოდი თუ არა იმის შესახებ, რომ ანსამბლის, ანუ ზიურის შექმნის წინაპირობა იდეის სახით ქალბატონ ნუნუს ეკუთვნოდა თურმე. ნამდვილად არ იცოდი. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის ქალბატონ ნუნუს, მაგრამ მე მინდა შენ გკითხო, იცი, აი ამ სიმღერასთან შეხება როგორი იყო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი პარ დამეთანხმები. ჯერ მაინტერესებს ჯერად თუ არა ბედის წერა. იმიტომ მე ჯერ, იცი, გარკვეულწილად, იმიტომ აი ამ სიმღერის ბედის წერა იყო ესეთი, რომ იარა, ძალიან ბევრი და ბოლოს
მისი მეორე ნახევარი იპოვა. ანუ ის რო სრულ ყოფილიყო ეს სიმღერა, ნამდვილად იპოვა მაია და მაიამ იპოვა ეს სიმღერა. ძალიან დიდი მადლობა მინდა ჯერ შენ გითხრა იმისთვის, რომ ეს სიმღერა დაიბადა ასეთი სახით. მითხარი რა მომიხდა. მადლობა უთხრა ქალბატონონს და საერთოდ ვედის წერას, რასაც შენ ამბობ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ალბათ რითი იწყებს შენს გზას, რა სიმღერით მოდიხარ და მართლა ძალიან იღბლიანი აღმოჩნდა ჩემთვის ეს სიმღერა. ამ სიმღერით გამოვჩდი, ამ სიმღერით გამიცნო მსმენელმა და ნუ ეხლა რამდენიც არ უნდა ვიმღერო, მაინც ეს სიმღერა ასოცირდება და მე ამ სიმღერას. ძალიან დიდი ბედნიერება, იმიტომ რომ ყოველას არ წვევია ესეთი ბედნიერება. ხო, რაც შეხება აი ჩემს შეხვედრას ამ სიმღერასთან, მე დავდიოდი სასახლეში ვოკალურ ჯგუფში, ჩემი პედაგოგი იყო შურა ჯანელიძე და ჩვეულებრივ მივედი გაკვეთილზე და მითხრა, რომ უნდა იმღერო, ისწავლო ეს სიმღერა. მე არ მქონდა მოსმენილი მანამდე და ამდენად ეს სიმღერა იყო ახალი ჩემთვის და ვისწავლე და მითხრა ეს რო რაღაც ძალიან დიდი ღონისძიება ტარდება რუსთაველის თეატრში და აი აქ უნდა შეასრულო. ოღონდ არ იქნება ეს როიალთან აკომპანიმენტი ეს და ოღონდ არ მეუბნებიან რა ფორმით. Ну, махсус რაღაც ძალიან ბევრი ოთახი, დარბაზი გამატარეს სასახლეში და რაღაც ერთ-ერთი კარი გაიღო და იქ დამხვდა რაღაც უცნაური სცენა. ესე იგი, სხვადასხვა ინსტრუმენტებთან შედან ჩემი ტოლი გოგონები და აი ესენი დაგიკრავენო. Ну, აქ პირველი რეპეტიცია შედგა. ეს იყო მზიური, ოღონდ რომელიც ჯერ არ იყო მაყურებლის წინაშე წარდგენილი. გავიარეთ ეს რეპეტიციები და სწორედ ეს თვე იყო, ნოემბრის თვე იყო, არ მახსოვს რა ღონისძიება იყო, მაშინ პატარა ვიყავი და დიდად არ მინტერესდებოდი. მახსოვს, რომ რუსთაველის თეატრში შედგა ჩვენი დებიუტი და მახსოვს, აი ეს საოცრება დაიწყო. ძალიან ძალიან დიდი, როგორც გითხრა, ეს წარმატება სიმღერას რომ მოუტა, სიმღერამ შენ, აი ამიტომ ამბობ, რომ ეს იყო სრულყოფილება ნამდვილად და ეს დარჩება და დარჩება, მაია, შენ ისტორია ში ყველაფერსო თავიდანვე მარტო ერთი სიმღერითაც კი საკმარისი იყო რომ შესულიყავი აღარ ვლაპარაკობ შენს შემოქმედებაზე რომელიც შემდგომ უკვე ძალიან განავითარე ჩვენს მაყურებელს მე შევახსენებ რომ ყველაფერი ცოცხლად სრულდება ჩვენ სტუდიაში და დღეს მაია ჯაბუა კიდევ ერთხელ ძალიან დიდ სიამოვნებას მოგვანიჭებს აი ამ სიმღერის მღერით ძალიან გთხოვ სცენაზე გადაინაცვლე ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მოგაქვთ ეს ამბები ჩვენამდე ჩაქრება ჯადრებში ლამპიონების ნათება შენი წარსული ქალაქო მე თვალწინდა მე ხატება ზღაპარია თუ ნამდვილი ვინ მოიგონა ფიდიცის არის მეორე ლეგენდა რატომ დაგერქვა თბილისი ვიმ წვანე თაში თოვლია ზეგანა ხალხიც თბილი და მსეც თბილი ესაა ჩვენი ქვეყანა ოდა ამბობენ სახელო მიდომ გიწოდეს თბილისი ზღაპარია თუ ნამდვილი ben sahela
pitom gitzodes tbilisi zghaparia tunam dvili vinamo igona vinitsi vinamo igona vinitsi vinamo igona ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. აი ასე დამთავრდა ჩვენი დღევანდელი სასიამოვნო ნამდვილად.